მშობლებმა გამოაგდეს სახლიდან, რადგან ორსულად არის. რა თქმა უნდა, ალბათ ისიც აფერისტი იყო ის კაციც და გამოიყენა ეს ადამიანი და ამიტომ უარი თქვა ამ ბავშვზეც, თვითონ გოგოზეც არ ეხმარება, რომელიც დაკარგული აქვს. ეს პერიოდი პარკში ეძინა ხოლმე, ყველაზე ხშირად უფრო პარკში იყო, იმიტომ რომ სხვაგან ვერ ჩერდებოდა. რამდენი თვის ორსულია თუ იცი? დაახლოებით 4 თვის ორსულია, ხო, რა თქმა უნდა, ექიმთანაც არ დადის. მირჩია ეს სოციალური მომსახურეობის აგენტო, აქ მივედი და ნუ დაგვაკვალიანეს მერე და რა ვიცი, ახლა გადაიყვანენ და იმედია მიხედავენ როგორც საჭიროა ისე. ჩვენთან მოიყვანეს ორსული გოგონა, რომელიც დასახმარებლად მოვიდა ჩვენთან, ვინაიდან მისი ორსულობის ამბავი შეიტყვეს ოჯახის წევრებმა, რის გამოც ის დაითხოვეს სახლიდან. გავუწიეთ ამ გოგოს დახმარება, გავესაუბრეთ დახმარების გაწევის მიზნით, შევთავაზეთ გარკვეული დახმარება, მაგრამ არ წამოვიდა თანამშრომლობაზე. ჩვენ მოვახდინეთ ჩვენი სამსახურის ტრანსპორტით მოვახდინეთ ამ გოგონას გადაყვანა დეიდის ოჯახში, რომელმაც ძალიან გულთბილად მიიღო ეს გოგონა.